აგზელებს ჩვენს გადაცემას ნიჭიერის დღიურები და ჩვენი მორიგის სტუმარის უს წარმოგიდგინოთ. როგორც უკვე მოგახსენეთ, ესე იგი ბოლოს სამი ფინალისტი უკვე გამოვლინდა ნიჭიერში და ჩვენ დღეს გვესტუმრა ილუზიონისტი ჯაბა ნიკურაძე, რომელსაც ყველაზე მეტი ხმა მიიღო, ხომ ასეა? ხალხის რჩეულია და სწორედ ამიტომაც კიდევ ერთხელ აი ესეთ დიდი სურვილი იყო ჩემი და ნუ ხალხის პირველ რიგშიც რომ შენ ფინალში ხარ და შემდეგ უკვე ჩემი რომ აი ესეთი რაღაცა კარგი ფოკუსი დღეს კიდევ ჩაგვიტარო. მოგესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. პირველ რიგში ყველას მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავხადო იმ გულშემატკივრობისთვის, თითოეული ზარისთვის, რომ არა ესეთი გოჩიდგომა, ამ შედეგს ვერ დავდებით. და მადლობა კიდევ ერთხელ ხო, მაგრამ იმდენად გამორჩეული ნომრები გაქვს, რომ აი შოკში ვარ, რომ უყურებდა. თან კიდევ მე მინდა აღნიშნო ისიც, რომ გარდა იმისა, რომ ახლა ტელევიზიით ვხედავ ამ ყველაფერს, მე აქ იყავი ჩვენთან სტუმრა და საოცარი ფოკუსები იყო წარმოდგენილი და დღესაც გვექნება ხო ერთი საინტერესო, რომლითაც გავაოცებთ ხალხს, რათა კიდევ ერთხელ იაქტიურონ, მიუხედავად იმისა, რომ ახალი წელი მოდის, 31-ში გამონახონ დრო თავისთავად, უყურონ მეგაპროექტს ნიჭიერი და გიგულ შემატკივრონ შენ. რა ხდება სამტრედიაში? სამტრედიას კიდე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავხადო, იმიტომ რომ ძირითადად იქიდან არის ხმების უმრავლესობა, რა თქმა უნდა სამტრედიელი ვარ. კი, მაგიტომაც კი. კიდევ ერთხელ მოუწოდებ. აი ძალიან პოპულარული ხარ ხო სამტრედიაში უკვე? ნუ არაბეთო სამტრედიაში არ ჩასულ ხარ, ჯერ არ ყოფილ ხარ? წარმოგიდგენია როგორ დაგხოდებიან. პროექტის განმავლობაში აქ ვარ რა, იმიტომ რომ აქ ვემზადდები, სამზადის რეპეტიციები აქ გავდივარ და ყველაფერი და ამიტომ სამტრედიაში ვერ ჩავდივარ, რა ხერხებს ჩასვლას და აქედან მოვიკითხავ ჩემს სამტრედიას. და კიდევ ერთხელ ერთი ეტაპი არის დარჩენილი, რომელშიც მათი იმედი მაქვს და რა თქმა უნდა გოჩი დამიდგება ჩემი სამტრედი. ეხლა ჩვენ საიდუმლოდ უნდა დავტოვოთ თავისთავად ფინალში რა ნომრითაც წარდგები, მაგრამ ვიცით უკვე, ანუ ეს დაალაგებული გაქვს ეს თემა, რა ნომერი იქნება ფინალში. მონახაზი გვაქვს ჯერ, მთლიანად დააწყობილი არ არის ნომერი, უბრალოდ ჩარჩო ვიცით, ესე რომ ვთქვათ, ჭრალებში რა უნდა იყოს. ესე იგი ფინალში მთლად შოკში უნდა ჩაგვაგდო ყველა, ხო? ვეცდები რომ გაცილებით მასშტაბური ნომერი შემოთავაზო ჩვენს მაყურებელს. და უფრო ეფექტური იქნება, რა თქმა უნდა, ფინალის ნომერი. აჰა, ძალიან კარგი. სანამ ახალ წელზე ვისაუბრებდეთ, მე მინდა ახლა წარმოგვიდგინო, მე მოვიდე, ანუ მან შენთან გადმოვინაცვლო, შევთავაზო ჩვენს რადიო მსმენელებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ჯაბა ნიკურაძე, რომელმაც ყველაზე მეტი ხმა მიიღო და ხალხის რჩეული გახდა და კიდევ ერთხელ ჩვენ მოვიპატიჟეთ ჩვენს გადაცემაში ნიჭიერის დღიურები და ახლა გველოდება წინ ფოკუს მოკუს. მოვალ ახლავე მოიცა. Интересно. Ай, мне качвенем тако, нахе. Ай, რაღაც ერთი карти მაქვს, რომელიცაც ცალკე დავწერ და ბოლოს ნახოთ რა карти არის ეს, რა. აქ მინდა რომ ნახო, ყველა карти განსხვავებულია, კამერას ხო ჩვენ. კი. ჩაუბრი კარტი არ ყველა განსხვავებულია. ნახე, თაბა მეც მაჩვენე. აი. ხო. რა ჩაუბრი კარტი. ეხლა მინდა რომ უბრალოდ ეს როცა ჩამოშლის, სადმე გამაჩერო სტოპი ხარ უბრალოდ და იქ გავჩერდები სტოპი. კარგი, კარგი. აი დავიწყოთ. დავიწყოთ სტოპ. აქ, დარწმუნებული ხარ თუ გავარდევთ კიდე? არა, იყოს. იყოს არ. კი, კი. აი სადაც გამაჩერე ნახე ეს კარტი და კარტია. ნახოთ, აბა ეს კარტი. აჩვენეთ კამერასაც. აი, კონდეთ აგარ თქვენ და წერამ თავიდანვე. ფერის არ არის. აცوار უნდა მეთქვა ხო, რა მშობა მაინც ხო. თავიდანვე წერამ დავაფიქსირე, რომ რაღაც ერთი განსხვავებული კარტი მინდევს აქეთ. საინტერესო იქნება თუ არა ეს კარტი, რომ თქვენ იდენტური კარტა იყოს, თქვენ რაც გიჭირავთ, ხელ შემოვიჭირეთ. ხო, საინტერესო იქნება, იქნება, ანუ. და განსაცვიფრებელი. მოდით შევამოწმეთ. ნახეთ კიდევ ერთხელ. საინტერესო გვაქვს. კაი, მოდი მაგას მე შევხედავ უკვე, იმიტომ რომ უნდა ვნახოთ. აა, ხო, შენ უკვე წინას არ დადე პრინციპში კარტია. ხო, რაღაც მიდევს აქ და ერთ ვერ შევცვლი ამ კარტს, მე შვიდიანი გული. აბა, ესეც თუ შვიდიანი გული იქნება, მოაჩვენოთ კამერას. მაგრამ უფრო საინტერესო.
ბრუს აინტერესო არის ამ კარტს დავაკვირდებით რაღაც პატარა შრიფტით წერია. კი, რაღაცა წარწერა არის, მეც დავინახე, ამოვიკითხოთ ეს ეგ. ბევრი მიიჩნევს, რომ ეს ფოკუსი წარმატებულია იმ შემთხვევაში, თუ მან შეძლო შენი გაღიმება, მაგრამ ალბათ გაცილებით ეფექტური იქნებოდა ამ კარტზე შენს მიერ დასახელებული შვიდიან გული რომ ყოფილიყო გამოსახული. ბრავო! ძალიან მაგარია. აფა კიდე ერთხელ შეჩვენებ. მე ყოველ პარასკევს უნდა დაუპატიჟო ჯაბა ჩვენთან. სიამოვნებით, გესტუმრებით. თქვენ უსმენთ. კიდევ ერთი ფოკუსი გვაქვს. მოდი კიდე ერთ ფოკუსს შეჩვენებ. აი ნებისმიერ კარტი ამომეჩით საიდან ასე. დადეთ, აიღეთ. მე არ შეხედავ, ნახეთ თქვენ. მოდი ისე გამოგართულთ, არ შეხედავ, მაგას პირობას ხაზრით აი ესე. აი სადღაც ესე შუაში შევაცოთ. კარგი. შემდეგ უბრალოდ ეს კარტს გადავჭრი, ერთხელ კიდე გადავჭრი. ეხავ, ჩეხავ, კარგად. მოდი ერთი კიდე გადავჭერთ ეს. და საერთოდ მოდი ეს დასტა შევინახოთ ყუჩი ჩავდოთ. შევინახოთ. აი ესე ყუთი კარგად შევკრავა ესე. ახე ყუთი შეკრულია, თქვენი კარტი არეულია, სადაც მე არ ვიცი და ესეთი რაღაც უნდა გაჩვენო. მე ჯიბეში ტელეფონი მიდის, ამოვიტყოდი და სადა და სხვა მეტი არაფერი. ხო, ცარიელი მაქვს ჯიბეში. კი ბატონო, გჯერა. ხო, არაფერი არ არის. ჩიბეშ კარტი შეკულია. აჰა. ჩვენი კარტის არც კარტია, სადაც შუაში იქნება ალბათ. ამ ხუთს ვიან ჩიბეში შევიდეთ ახლა. აა და ჩიბეს არიელი მქონდა თავიდან, ხო? მიუხედავად ამ ყველაფრის, ხე მე ჩიბეში. ხოი. და რაღაც ერთ ას. ნუ ჩემს ჩიბეში. შევახსენე რა კარტი იყო ჩვენი კარტი? ხუთიანი გული. ხუთიანი გული. აი შემიძლია გაჩვენოთ რომ ხუთი რომელიც ჩავიდა ისევ შეკრულია. თუ გავხსნით. მე ხარ ვლაპარაკობ. ხუთს აქ შეამოწმეთ, მაგრამ ხუთიანი გული მეტი არ იქნება. არა, ხო, თან რომ მომხდა, ეს რომ მომწოვა. აქ ხუთიანი გული არ იქნება. დაუმესიჯეთ ჯაბას, არ ვიცი, მე დაგიმესიჯებ. ძალიან დიდი მადლობა. აუცილებლად თან. ჩეკ საკონკურსო ნომერი არ არის. რა ხაი? არ ვიცი, მე მინდა რომ მასწავლო, ეხა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ვინ ჩვენ გვისმენა პრინციპში ვერ მიხვდებოდა, მაგრამ დარწმუნებულია ვინც გვისმენს, აუცილებლად შემოგვიერთებოდა Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო, რათა ენახა ეს ფოკუსები და როდიდან, მოდი კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რა ასაკიდან აღმოაჩინე შენში აი ეს ნიჭი, ასე ვთქვათ, ის რომ მიხვდი რომ შენ რაღაცა ეს ყველაფერი შეგეძლო რომ გაგეკეთებინა და გაგეოცებინა ხალხი ამ ყველაფრით. ნუ ფოკუსებით დაინტერესებული ვიყავი პატარაობით მაგრამ უფრო სერიოზულად შევხედე 2016 წლის შემდეგ განჭიერდის პროექტი იყო და იქ ერთ-ერთი ილუზიონისტი მონაწილეობდა რომელმაც გამოუცა აღმოფრთოვანა და აი მის შემდეგ მეც გამიჩნდა მის სურვილი რომ ეკეთებინა უფრო სტატურად და მაგის მერე დავიწყე 2016 წელს. ხო, მაგრამ აი ნებისმიერმა ადამიანმა ესე იგი რომ მოინდო, სხვა ალბათ ვერ შეძლებს. მე ისო ფიქრობ, ალბათ ძალიან გულით უნდა გინდოდეს და თან უნდა რაღაცნაირად გამოგდიოდეს, არა? ნიჭი უნდა ქონდეს. რომ აუცილებელია, ოღონდ მარტო შრომა როგორ შეგახდება, თუ მართლა ნიჭი არ გაქვს იმის კეთების, რა. და ორივე გაქვს ნიჭის და შრომა, ძალიან მაგრად გამოდიო. ხო, მე თავისთავად მიაღწევ კიდე წარმატებას და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ შენ მიაღწია კიდე წარმატებას, თუნდაც პროექტ ნიჭიერზე რომ თქვა, იმიტომ რომ უკვე ფინალში ხარ და ფინალში ყოფნა, მე ვფიქრობ, უკვე გამარჯვებაც არის, ხო, და ხალხის სიყვარულია. ისა მაინტერესებს აი ნიჭიერის დასრულების შემდეგ, როგორ წარმოგიდგენია შენ ცხოვრება? რას გეკმავ თუ? Ну, ისა ჩაოლებრივის ჯაბანი კურაძე ვიქნები, ვინც საქამდე ვიყავ და დაბრუნდები სამტრედიაში? სამტრედიაში ახ, იმიტომ რომ ქუთაისში მოღვაწეობ, სწავლობ, სტუდენტი ვარ და სწავლას ვაგრძელებ, მესამე კურსელი ვარ. ნიქ სწავლას ნამოურჩეჯერ და შემდგომ არ ვიცი, ჯერ გეგმილი არ მაქვს კიდე რას გავაკეთებ და რას გავაგრძელებ. რაღაცებს გეგმავ. კარგი, და აქვე ახალ წელზეც მინდა კითხო, ვაცილებთ ესე იგი 2021 წელს, საკმაოდ ისეთი რთული წელი იყო, ალბათ პანდემიიდან გამომდინარე, თუმცა შენთვის საკმაოდ ისეთი წარმატებული აღმოჩნდა, ხო? თუნდაც იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ ნიჭერში მიიღე მონაწილეობა და ფინალისტი ხარ. რაღაცნაირად რომ გვითხრა, როგორია ეს წელი შენთვის და გიყვარს თუ არა ახალი წელი და რაიმე ტრადიცია ხომ არ გაქვს ახალ წელთან დაკავშირებით? ჩემთვის ეს წელი პირ
კარგად ჩემთვის იქნება განსაკუთრებული წელი, რაცა უნდა დრო გავიდეს. ესეთი მნიშვნელოვანი რაღაცები მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის ფონზე, მაგრამ ჩემთვის მაინც დასამახსოვრებელი იქნება. გეთახლები მეც აღნიშნე. დღეები იქნება დაუვიწყარი ჩემთვის. ხოლო ახალ წელს რაც შეეხება, ახალ წელს მაქვს ტრადიციები, სულ ოჯახში ხვდები ხოლმე, აი ერთი ახალი წელს არ ყოფილა რო, სადმე აი წელს იქნება რო ოჯახში ვერ შეხვდები. წელს დავარღვე ამ ტრადიციას და შეხვდები ნიჭიერის სცენაზე. მაგრამ აბსოლუტურად მისაღები არის ეს ჩემთვის. კარგი, მე მინდა წარმატებები გისურვო და ახლა შენ გაქვს საშუალება იმისა, რომ ჩვენი ეთერის მეშვეობით, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვიყურებს ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო, მიმართო შენს გულშემატკივრებს ის, რომ დაგიმესიჯონ ფინალზე და აქვე მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი. დიახ, დიახ, ვინც გულშემატკივრობდა, ახალი გულშემატკივრები ვინც გამიჩნდა, ყველას დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. და ისეთი ხო აქტიურად ალბათ Instagram-ზე, Facebook-ზე. კი, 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 ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონები უფრო მეტად როგორ არის ეგ ამბავი? კი. და ისეთი კონკურენცია იქნება ფინალში, რომ თითო ზარსაც შეიძლება მნიშვნელოვანი. ყავშენი ფავორიტი ფინალზე? ყველა ფავორიტი არის ფინალში, ვინც ვარ. აი, ვინმე სხვა გამოარჩევდი მაინც? ესე რთულია, მე ვინმე გამოარჩიო ფინალისტები. ყველა ძალიან ძლიერი მონაწილეები არ და ყველა თავის კუთხით პროფესიონალები არიან. და ვარ პროფესიონალები და ამიტომ თითოეულ ზარსაც მნიშვნელობა იქნება თელ საქართველოს მიმართავრო, ჩვენს გულშემატკივარს დავმესიჯოთ. არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება, არ დავიშუროთ ზარები. აი შენთვის თავარი არის იგივე ის პრიზები თუ ხალხის სიყვარული, ალბათ ხალხის სიყვარული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ხალხის სიყვარული, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია. და ავიც მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და ველოდები თქვენისგან მხარდაჭერას. როცა დაიდება საკონკურსო ნომერი, ეს ამ დღეებში მოხდება ახლა მალე და აქტიურობისგან მოგიწოდებთ ყველას და ვეცდებიო თქვენი მაიდები გავამართლო. და კიდევ უფრო გრანდიოზული შოუ შემოგთავაზოთ. დინა 31 დეკემბერს, კი ბატონო. და ყველას მოგილოცავთ აქვე დამდეგ შობა ახალ წელს, ბედნიერი წელი ყოფილიყოს და ყველასთვის სიკეთით და ჯანმრთელობის მოტანი, დამთავრებული იყოს ეს პანდემია. თავად ჯანმრთელობა, კი ბატონო, და ბევრი წარმატებები მინდა გისურვო, მე როგორც ვიცი რაღაც გარკვეული პრობლემებიც გაქვს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ჯანმრთელობას გისურვებ. წარმატებებს გისურვებ 31-ში და არა მარტო 31-ში ფინალზე, არამედ ზოგადად ცხოვრებაში. ეს ძალიან კარგი დასაწყისია შენი კარიერისთვის, მე ასე ვფიქრობ, ის რომ ამ ხელა სიყვარული დაიმსახურე შენი გულშემატკივრების და იმედი მაქვს გააგრძელებ ამ გზას და ისევ და ისევ გაგვაოცებ შენი საინტერესო აი ამ ასე ვთქვათ ფოკუსებით. მე პირადად ჩოქში ვარ, მე პირადად ჩოქში ვარ და აუცილებლად დაუმესიჯეთ ამ ადამიანს, რომელიც საოცრად ნიჭიერია, ალბათ ყველანი ვაღიარებთ ამას, შეუძლებელია ერთი ფოკუსი მაინც რომ იხილო შენი შესრულებით, რომ არ დაიშოკო ადამიანი. მოკლედ, მადლობა კიდევ ერთხელ და გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს და წარმატებები კიდევ ერთხელ 31 დეკემბერს. მადლობა თქვენ და დასასრულს მივახლოვდა ჩვენი გადაცემა ნიჭიერის დღიურები. ჩვენ ურთიერთობას ვაგრძელებთ საღამოს 10 საათამდე, ეთერშია თაკო მელიქიშვილი.